Săgamșidobita, pirueli arhisetershia, raninas meksze sezoni. Ჩვენ ვირჩევთ საქართველოს ხმას 2023 წლის საბავშვო ევროვიზიაზე. Am turs me piradat განსაკუთრებით ველოდები ყოველ წელს. Დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებელიც ასე ფიქრობს, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი განსაკუთრებული ჟიურის წევრები ასე ფიქრობენ და ყოველ წელს ჩვენი ახალგაზრდა არტისტებიც ეზიარებიან ამ ტურის მეშვეობით ყველაზე მნიშვნელოვანს, ყველაზე ღირებულს, ყველაზე ძვირფას, რაც გაგვაჩნია. Ქართული ფოლკლორი, ქართული muzica, ქართული hangi, melodia და harmonia, რომლის გარეშეც ranina, უკვე მეხუთე წელია წარმოუდგენელია. Დიახ, ტრადიცია გრძელდება და დღეს raninaში ქართული ფოლკლორისტური გვაქვს. Დიდი სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ ქართული ფოლკლორისტურის სპეციალური ჟიური, რომელიც საკმაოდ რთული გადაწყვეტილების წინაშე იდგება. Რა თქმა უნდა, ამ ადამიანის გარეშე ეს ტური წარმოუდგენელია. Ფოლკლორისტი, მუსიკოსი, ანსამბლის პატრიარქის ნატულები ხელმძღვანელი, ყველასთვის საყვარელი მაია მიქაბერიძე. Რანინას ოჯახის ახალი წევრი, ჩემთვის პირადად უძვირფასესი რეჟისორი, წინანდლის ფესტივალის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი დავით საყვარელიძე. Და რა თქმა უნდა, რანინას უცვლელი ჟიურის წევრი, საქართველოს პირველი არხის მთავარი მუსიკალური პროდიუსერი, მაესტრო დათო ევგენიძე. Დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. Უკვე მეხუთე წელია რანინას ისტორიის განმავლობაში ამ ტურს განსაკუთრებით ველოდებით, განსაკუთრებით ველოდება ჩვენი მაყურებელიც და დარწმუნებული ვარ, რომ კვლავაც დღესაც და ზუსტად ერთ კვირაში ჩვენი ათეულის გამოჩენის შემდეგ ეს დღე და ერთი კვირის შემდეგ შაბათის აღამო შევა ისტორიაში. განსაკუთრებული მოლოდინი აქვს ჟიურის წევრებსაც. Სწორედ მათგან მინდა გავიგო ახლა როგორი არის მათი პროგნოზი. მაია, გვიხარია თქვენი ნახვა ყოველთვის ჩვენთან. Დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ თქვენს გვერდით ვარ და ამზე იმის თანამონაწილე ხდები. Მოლოდინი მაქვს პირველ რიგში იმისი, რომ ძალიან დიდი სიამოვნება უნდა მივიღო და კიდე გავიცნო ახალი თაობა რანინას. დავით, ძალიან გვიხარია, რომ შემოუერთდით რანინას ოჯახს. Როგორი არის თქვენი პროგნოზი? Guadevnet tu ara twals da ras. Mgoni am gadatsemas da am საერთოდ მიმდინარეობას მთელი საქართველო ადევნებს თვალყურს. Მე ძალიან მოხარული ვარ და ძალიან დიდი მადლობა ასეთი დაფასებისთვის და ჩემი მოწვევისთვის. Მე რაღა დაგიმალოთ, ძალიან ნერვიულობ, იმიტომ რომ ეს ქართული ხალხური და არამარტო ხალხური ჩვენი მეხსიერება, რაც საქართველოს აქვს, ეს არის სწორედ აი ამ ჟანრში ჩადებული და რამდენად კარგად შევაფასებ, ესეც ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობაა და ამიტომ ნერვიულობ. გისურვებ ყველას კარ გამოსვლას, დიდ წარმატებებს. დიდი მადლობა, ვენდობით თქვენს პროფესიონალებს, თქვენს არაჩვეულებრივ მუსიკალურ კურსს. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი თითოეული გადაწყვეტილება იქნება ძალიან ობიექტური დღეს. და მაესტრო, როგორი არის ამ წელს თქვენი მოლოდინი ამ ტურში? Ალბათ ჩემი ყველაზე საყვარელი ტურია ეს, იმიტომ რომ ის თაობა, რომელიც მოდის ბავშვობიდანვე, რომ ეზიარება ამ უდიდეს კულტურას, ასეც ქართული ხალხური ქვია, ეს ნიშნავს, რომ იზრდება უკვე ღირსეული ქართველი. Და ბავშვობიდანვე მეექვსე წელია და დარწმუნებული ვარ, ისეთივე გაკვირვებული ვიქნები, როგორც დანარჩენი ხუთი წელი, იმიტომ რომ საოცარი ტურია ხოლმე და ეს პატარა ბავშვები, როგორი გენეტიური კოდის მატარებლები არიან, რომ აბსოლუტურად ორგანულად ატარებენ იმ ურთულეს ქართულ ხალხურ მუსიკის შესრულებას, რომელსაც მართლა წლები ჭირდება, რომ მიაღწიო. Და ის გენეტიური კოდი სწორედ ეხმარება იმაში, რომ აბსოლუტურად ორგანული იყვნენ აი ამ უდიდეს ხელოვნებას, რაც ქართული ხალხური მუსიკა ქვია. აბსოლუტურად გეთანხმებით, დათო. დავითმა სწორედ ახსენა რანინა გასტა კონკურსის ფარგლებს და ის მართლაც მიმდინარეობა და ამ მიმდინარეობას კიდევ ის ეხმარება, რომ აქვს უნიკალური წესები. Პირველი 4 ტურის განმავლობაში ყველა კონკურსანტი მღერის, მხოლოდ და მხოლოდ 4 ტურის შემდეგ გავიგებთ ნახევარფინალისტების ვინაობას. Მინდა ჟიურის შევახსენო წესები. Კონკურსანტის სიმღერის დროს
4 კატეგორიაში ვაფასებთ გამომცდელს. ეს არის ვოკალი, არტისტიზმი, შესრულება და კოლაბორაცია. თქვენ სიმღერის დასრულებამდე რამდენიმე წამი გაქვთ, რომ ისინი შეაფასოთ 10 ბალიანი ქულების სისტემით. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი გადაწყვეტილება დღეს და ერთ კვირაში იქნება ძალიან ობიექტური, თუმცა კეთილ განწყობილი. რა თქმა უნდა, ეს ტური წარმოუდგენელია ამ ტურის სულის ჩამდგმელის და მისი არაჩვეულებრივი ერთიანი ნამდვილი ქართული ცოცხალი ორგანიზმის გარეშე. დიდი სიამოვნებით და სიამაყით წარმოგიდგენთ რანინას ქართული ტურის მთავარ მოქმედ გმირებს, ანსამბლი შავნაბადა. Ansambli romelic am scenidan ucoe mehute celia, udides sakmes emsakhureba. Da udides siamonebastan ertat nateli momavlis danakhvis sashvalebas gvazlevs. Didi madloba rom tselsats chventan khart da aketebt im dghesasdaos, rasats kvia raninas kartuli folkloristuri. Didi madloba dato, didi madloba bichebo, darzmnebuli varom დღევანდელი თქვენი შესრულებები და ზუსტად ერთ კვირაში მეორე ხუთეულთან მათი გამოჩენა მართლაც არავის დაავიწყდება. მაშასე, მე მგონი ყველაფერი მზად არის იმისათვის, რომ დავიწყოთ მოგზაურობა საქართველოს გარშემო და ვიწყებთ უმშვენიერესი სვანეთიდან. ვაჩა ღვინიაშვილი, გაგვიმხელს თუ ვინ გახსნის ქართული ფოლკლორისტურს რანინას მეექვსე სეზონში. ვაჩე, მოგესალმები. Პირველ რიგში მოგესალმები დათო და მივესალმები რანინას ტელემაყურებელს. Სანამ ვიტყოდი თუ ვინ გახლავთ პირველი კონკურსანტი, მანამდე გეტყვით, რომ როცა მე რანინას კონკურსანტი ვიყავი, ერთი სული მქონდა თუ როდის დადგებოდა ის წამი, როცა მე დადგებოდი სცენაზე და შევასრულებდი ქართულ სიმღერას შავნაბადასთან ერთად. Როცა დადგა ეს დრო და მე შავნაბადასთან ერთად შევასრულე ქართული სიმღერა ჩუმ მაღნარში, ეს იყო ჩემთვის ძალიან ემოციური და საპასუხისმგებლო. დარწმუნებული ვარ, ეს ბავშვები სულ მოუთმევლად ელიან იმ წამს, როცა ისინი დადგებიან რანინას სცენაზე და შეასრულებენ ქართულ სიმღერებს რანინას ერთგულ შავნაბადასთან ერთად. პირველი კონკურსანტი გახლავთ დემეტრე ოქრიაშვილი. დემეტრე, პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ ძალიან სიმპათიურად გამოიყურები ამ ქართული სამოსით და გვითხარი, როგორ გრძნობ თავს ქართულ სამოსში. ქართულ სამოსში თავს გრძნობ ძალიან კარგად. თითქოს აი ჩემთვის იყო რა გამზადებული. აი როგორც თქვა ბატონმა დავითმა, ეს ჩემს გენეტიკაშია ჩაქსოვილი, რომ აი ქართული სამოსი და სულ აი არ გრძნობ თავს როგორც უცხო ამ სამოსში. ჩემს სიმღერაზე რა ვთქვა? ჩემი სიმღერა, სვანური სიმღერა არის რელიგიური და არის პატრიოტული ხასიათის. მაშინ წარმატებები, აბა შენიცი. და მინდა გითხრათ, რომ რანინას ფოლკლორისტური იქნება პატრიოტული სიმღერა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ სხვა შემთხვევაში გვაქვს სახასიათოს გარდა კიდევ სხვა ტიპის ნიუანსები, ამ შემთხვევაში აი ცოტა სტიქიურიც უნდა ვიყოთ, ცოტა ემოციურიც, მელოდიურიც, რიტმაც და ყველაფერი ის, რაც უკვე დათვლიდან დაწყებული, გააზრებით დამთავრებული რთულად სამღერია. ძალიან გამიჭირდა მე თავიდან სვანური სიმღერა, ერთი პატარა ყუადღის გაქცევა და მერე უკვე ძალიან ძის შეცნობები მოყვება ამ ყველაფერს. სვანური სასიმღერო არტიკულაცია მძიმეა. ბავშვმა ეს სიმძიმე ბგერაში გადმოიტანოს, ეს ძალიან რთულია და მგონი რომ ერთად ამას დაუძლებთ და შევძლებთ. Yeah.
Da, fantasticuri de asta se arăt. Meore turi, zi zima global, zi zima global, drăguț din studiul de obit. Bravo! Arăt ce o lăbrui de asta se arăt. Arăt ce o marti via, am simt greșe, se sluleba, da im zargui scatare, ba romelit, cirde, ba imi zatu strom, mitume de șamna, ba da stan ertat și asulo, kiloțav, nahot, jiuri, rasti crops. Maia, mica berizis, culebit, da uitat. Vocalii ati șesuleba, ati, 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 colaborația ati. Salim, zi dumneavoastră. Kismet, Maia. Mogă să am nebii Demetre, ძალიან რთული აი ყო პირველი, აი ესეც საპასუხის გებლო ტურში და განცდა დამრჩა იმისი, რომ საერთოდ არ იყავი შენ ცალკე შემსრულებელი, შენ იყავი ზუსტად იმ არაჩვეულებრივი ანსამბლის წევრი და სოლისტი, რომელსაც შავნაბადა ქვია და ძალიან დიდ პატივს ვცემ მე ამ ბიჭებს. Სწორედ ისე სწორად იყო მორგებული შენზე ზუსტად ეს სიმღერა, მადლობა მინდა გადაუხადო შენს პედაგოგს, რომ სწორედ მოგაგნო და ზუსტად მოგარგო ეს არაჩვეულებრივი ჩვენი სვანეთის, ჩვენი კუთხის ეს არაჩვეულებრივი ფოლკლორი და მიგი Mikorsa se tișe pe sebe, mikorsa se ticule, absolut urât, ghetan hobit mai e. David, sa o realizez, cule, bim nahot. Vocalia tișe cule, bati, ar fi mazlova. Da, colaborația ati, tișe David. Pirul Rixi, David, sa vocalit, sa uțarit embriac, ძალიან ძალიან მაგარი ტემბრი. Კოლაბორაციიდან და კოლაბორაციიდან და გადავედი პირველი 10 ქულა დაუწერე კოლაბორაციაში, რადგან მგონია რომ საოცარი შერწმა იყო, იმიტომ რომ ასაკის და მიუხედავად ეს ხმების ტემბრალური განსხვავების მიუხედავად ძალიან კარგი იყო ეს კოლაბორაცია, კარგად ჟღერდა ძალიან სერიოზულად. Ვოკალი, როგორც თქვი, ტემბრი ძალიან მოუხდა. Am სიმღერას შესრულებაც იყო ბრწყინვალე. Მე ერთადერთი როგორც რეჟისორი ვინატრებდი რომ ცოტა მეტი არტისტიზმი ყოფილიყო, თუმცა ესეც ალბათ ძალიან ადვილი დასაძლებია, იმიტომ რომ ამ სიმღერებს აქვს ძალიან დიდი ვთქვათ წინაპირობა, წინა ისტორია, რომელიც შეიძლება რომ ადვილად იყოს გადმოცემული. Ამიტომ აი ესეთი Kula, am jertat este dauzare. Bravo, Zalien. Mulțumesc mult. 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 Ძალიან დიდი მადლობა ამ სიამოვნებისთვის ყველა. დიდი მადლობა დათო. Ნახოთ დათო ევგენიზის კულები. Ვოკალიათი შესრულება 10 არტისტის 9 კოლაბორაცია 9 გიცმეთ დათო. Მადლობა. Მე საოცარი შესრულება იყო ურთულესი სიმღერის ინტონაციურად თავის იმ კვარტა კვინტური ჟღერადობებით საერთოდ რაც ახასიათებს ქართულ ხალხურ სიმღერას და
და ინტონაცია იყოს აუცილებლად კოლაბორაციას ამ შემთხვევაში რეჟისორს გულისხმობ. ვოკალური კოლაბორაცია იყო ფანტასტიკური, მაგრამ მაგალითად ტაშის დროს 1-2 გამოხედვა არტისტისში და კოლაბორაციაში დამაკლდა. Matan opna, vocalurat, bolom de iqo, am saucar jgubtanaz chavnaba da da qoltvis udides siamunebas ukebro samatusmen da es imistvis rom gaitvalisino, rotsa urtules simgeras asruleb, xtebi natsili am simgeris da am simgeras aqs is natsili rotsa tajze gadadis, 1-2 gamokhedva moitkhova chemtvis. Amitom samomavlot es mishlovania ro shen kontaktits khondes vizualuri, șens, imgubta, romântana, smușau. Este istoria, unde goniero, ca ituali, se numește problema, care e crema, la ce e vocal, da, șesul lui Bosic, o fantastică. Didima Globa, tata, Didima Globa, juris, Urtules, Meore, Urși, Cartul, Pocor, Urși, Zalian, Magali, Șepa, Seba, Arășul, Urșeve, Bigelo, David, Mesamet, Urși, Demetre, Okriașuli, aplaudiți-mă, David, ca alții, Urșenida. Fantasticuri de asasăția, ai mogzaurul obisar, romalsat scuia, cartuli folclorist, cartuli musicist, garșemo, sa cartul s-a făcut hași mogzaurul obisar. Miharia, vagzelept, da, șefi hedot same greloș. Face vinaris meore concursant. Șem de concursant de iapot, Mariam Gomieșule. Mariam, rasnișnaș, șentuis estor. Chem tu ești turiaris, zâliam nici nu lovani. Îmi doresc să-i cartuli turi, chem își scris turi. Da, ești sul macrodis gawal. Cenaze da, vom greve am unicieres, vom greve tânăt. Conia tu ară șeheba să mă grevost. Aus, mă grevi nate să vă bida, gomit mi gwaș gemre. Mașin, arma ta de pisă de taba, șenici. Gomivit gemre, al sim greas vela de vit șeng. Mariam Stracheheba, Simgere Romelsa, Cisasrulebs, Zalian Snobilie, Sadia Ashochel, Oelas Mogusmen, Edo, Oelau Picrop, Tronda, Cisrulebs, Tbilat, Rbilat, Amšem Trochi, Targve Uliak, Mtliani Porma, Ara Megruli Culturistuis, Ara Med Imhalhistuis, Vistisat, Mičue Uliak, Celas Mgera, Rbilat, Danazat, Absolutura Schwana Irat Vheris, Klas Gareșia, Misi Cisrulebs. Acum de am contat n-am gheris o gata de da piluelat film gheris, da piluelat mi-l gheris ca un silva, da, ai ce mi guarda, ai da gata n-airat emoțiuri sim ghera, tuli arise sim ghera, ma gram picra pe mecar gata ca mă da, da to masta obel, să ne mâncare masta obel. Meți meșino da am sim gheris gabe doar. Rani nastoi sim tot, mai înz băușe bieri. Da, Martla Zalian nisco. Zhuarze videkit, cam ugiuido da tu arga, cam ugiuido da da. Iert gresat suna chirom. Tavis tavși ipoam. Ism tavari nișnuli rad megad munca da mere David scăt cu namis da mușa eva da. Mugani erom miuigit. Thank you.
Marian Gomiașvili, Dima Titanova, Dani Cuțate da, Teodarobeli Șaunăbadă. Didi madloba, didi madloba. Artistismși, Raculas Mivirept, Ucovici. Nahot, Tanarcen, categorie și Rogori Kulebi, Tacerez, Juris, Cevrebma. Maia Kulebi, Tavicot. Vocalia tu șefule, ati artistismi, ati colaborația, ati gisnet, Maia. Ara ce ulebi mi-a găsit chiar Maria. Am știut că uzuile si versiile și am octava zei am simgeris. Mere da mere găcta o proliriuli. Ai be madloba mi da otchra. Iese șens pedagog, șens datot cinzatze, țuien datot cinzatze. Sro gătot schlag ide va iese versiile ranina scena ze. Ara ce ulebi mi-a găsit chiar. Vocaluri monat seme bici. Ce srule bici colaborații. Tartiste zis ce mi se pase pas așeze. Da. Pilota. Iti madloba Maia. Nahot, dat-o Evgeni Ziskulebi. Vocalia ati Ziskuleba, ati artistismi, ati colaborația, ati pismeni, tati. Erti momente șemeșinda, imitoro, șemeșinda imisiki, iar ragaț mohta. Ubraut Saidan, am patarabauși, erti Adamiani stirili are pois. Este cum terli eri stirili, da? Da, albat martal martal puzeșii mi-ar conda este diversia musulmanilor, da. Vigzeni organuluba am simgaris, ai am șesrule, bis dramaturgis. Da, sau treba, senaze aritga, sadamiani, romeli se hot gazda iremis. Absolut urat. Titko steli sa cartuz istorie gata, tauș tauși, tauș kivil sremlit, da. Și am zis, sau țara zeu că de bai moahtina, da, m-a dubel, i-a dat o sire, a dat dar a dat șenii, mi to roi, s-a aristau, le bara. Es, țan, la țar unde ești romul, tu ar ghiders, i s-ar că verda im tuheva, im cam o să hole bara. Doamna Hot, David, s-a realizat Kulebi. Vocalii ati și strălebat scra, artistismi ati, colaborația ati. Kismen, tata? Martla Zarmu Mismeni, aseti interpretații, tez, zalien taname dro interpretația, ai artistismi rați, țina gamus, da ușat, am șem tuva și o zalien ta intereso, zalien taname droe, colaborația, zalien magali harischis, ასე ვოკალური შესაძლებლობები ძალიან მაგრამ მე შემეშინდა თავიდან ინტონაციური სისუფთავის. Ანუ ამ არტისტიზმა ხო არ მოაკლო ის სისუფთავე ჟღერადობის და ინტონაციის რომელიც საჭიროებს ამ სიმღერას. Ამიტომ შეიძლება ერთი ქულა იმიტომაც დავაკელი, თუმცა ეს შეიძლება ჩემი პირადი ის იყოს, რა ქვია, დამოკიდებულება და ალბათ ძალიან ღელავი, იმიტომ რომ გონია რომ ამ ბავშვებმა უნდა შემამოწმონ, შემაფასონ, ვიდრე ჩვენ უნდა შევაფასოთ ეს ბავშვები, იმიტომ რომ იმდენად სერიოზულები არიან, იმდენად გასის ხორცებული აქვთ აი ეს ყველაფერი, რომ ძალიან შთამბეჭდავია ჩემთვის ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. Mă șemilia, șega pasot, rogorț, ahali, juristevri, fantasticuri, da sa scrisia, ce un cirdeba, obiecturi, ircevebi, da mititevebi, in kidev, ori zirita diturie, da, usilebat ca habituale sinept, oala pres, didi madloba, jurist, didi madloba, șen, are ce ulebri, șesuleba, mi s-a metrușit și șeful. Cum devenim simpli, romeli, zahla, am scena de șesul de ba. Principiul și cuenii, usa oarele sit, hana medrove, compozitoris, șekmilie, tumca, is imdena cei oara, cartulma. Erma, rom tamamat cei zleba, mas eci odosukue, cartuli, kalakuri, folkloris, nateli nimuș. Este ales, mas asos episcoi razis, mindrat, tagicer, pepelas. Face, vin și ea sulep, sam ulamazes simgeras. Raninas cartulit rezes au licrzel de ba, და შემდეგ მონაწილე გახლავთ არა ადამიანი ამ სიმღერაში, არამედ პეპელა. ანარაზა გაფრინდაშვილი. ანარაზა რა განწყობაზე ხარ სანამ სცენაზე გახლავთ? Მე ვარ ძალიან კარგ განწყობაზე და ძალიან მიხარია. შავნაბადაზე რას ვეტყოდი? Არიან ძალიან ნიჭიერი და ძალიან მიხარია, რომ მათთან ერთად მიწევს ახლა სცენაზე სიმღერა.
Mașin meșen gisuriet armatebebs, aba șenici armatebebi. Es arișneva, es arișneva singura, dame semestru, es arișneva, patara, spectacol. Ძალიან იშვიათად თუ ჩვენს ტურში არახალხურ სიმღერას ავარჩევთ ხოლმე და შევასრულებინებთ ბავშვებს კომპოზიტორების ნაწარმოებს. ახლა მაცაცუ სეფისკვირაძის სიმღერა შესრულდება ანაროზას შემთხვევაში, ძალიან საყვარელი და ცნობილი სიმღერა. მინდვრად დაგიჭერ პეპელას. Ჩემი სიმღერა არის ძალიან თბილი და ასევე მელოდიური. Ასევე მოგიყვებით მე ჩემი დათო მასწავლებლის პირველ გაცნობას. Დათო მასწავლებელმა მე დამიძახა, რომ მე მღერარ ის, რაც მე დამავალა. Მე ვიმღერი და დათო მასწავლებელი მეონება. Სახით ნუ მეთამაშები ანაროზა. დავდიოდი და სახში და სულ ამას ვიმეორებდი. Სახით ნუ მეთამაშები ანაროზა. Რადგან ტექსტი იყო, რომ მინდვრად დაგიჭერ პეპელას, რაც შეიძლება და გაინაზა და გაიპრანჭა და ეს პირველ მოკლედ ეს პატარა, ძალიან პატარა ბავშვი ძალიან საყვარელი და სასაცილოა სცენაზე, რომ ნახავთ უფრო მეტ სიტყვებს თვითონ ახლა ვიდრე მე შემიძლია დავახასიათ. Satiani, Ionita Kafniashvili da Shavnabad. Didi magloba. Ana Roza, chemtvis ert-erti usaqvarlesi simgheris. Me tamaman chemizlia vtkva, rom akhla usaqvarlesi versia shemoktavaze chven da darzunobuli va, rom maqurebeli aitatsebs zalyan am shesrulebas. Vnakhot jiuri ras fikrobs. Dato Evgenizis Kulebi. Vocali 10 შესრულება 10 არტისტის 10 კოლაბორაცია 10 გისმენთ დათო. Პირველ რიგში მადლობა ქალბატონ მაცაცოს ამ საოცარი სიმღერისთვის და სწორედ რომ უმეტესად ყველა სიმღერა ქალბატონ მაცაცოსი ხდება თითეული ქართველი გზნობს რომ თითქოს მან დაწერა. Ეს არის კომპოზიტორის უდიდესი ბედნიერება რა თქმა უნდა. Da, რაც ახასიათებს ფრაზიოლოგია, სიტყვებზე დაყოფა მარცვლების, ხო, სიმღერაში. Აი ეს ზუსტად შესრულებული შევა მე სხვა ვერსია არ მქონდეს მოსმენელი. Პირველად მოვისმენე ის ვერსია, რომელიც არის ჩემი საუკეთესო ვერსია. Მადლობა.
Absolutorat că te-am făcut dat-o, mă aproba să te șefă să bistuiți. David, s-a o realizis culem. Vocaliati, șezulevati, artetismiati, colaborațiati, chisem în dată. Minda și eu este datos, datos Eugenize Sitwebs, albat arasev, sojah, hisakartov, sada se simgere, arzgrz, da, ar viko sa oareli, albat animatsus simgere. Ma vehla, medsehal, șef, piruelat, chemtvis, albat iseurobus, datos tvis, mohta isrum, aiam simgeram, șeidzina, alian didi datuirtva, da, șeidzina, ahali, asetkvat, sitsotskle, imitoro, ese zustat. Șina arsis, muzicis, frazis, teravici, žgeradobis, vocalis, artistismis, kacot schleba i po čem toalci. Da, a mi to, ne ci pa vas čegove. Da, to tu šele, ar ga pati im nešto izgadakla po sitva sikvarulta. Cer patara. Ara, pirikit, ar ga pati im bez motoni mi tu izgadakla. Ești, șecheba, complimente. Sidi Madloba, David. Ești schimbă uhta. David, Sidi Madloba. Nahot, mai am nicăperi discule. Vocali ati, șesuleba, ati, artistizmi, ati, colaborația, ati. Pirul de pșim, mire sal nebi, calvat on mațat, sos, titras, sitos, clic, jam, sol, bas, sos, urăbda, didi madloba, radkma, unda, aset, iar, ce fel, lebri, mi se șemo, cum e de vistui stab, pirul at nahep, ep, ela, esem, gero, desturme, vistui, da, ceri, la, esim, gero. Am de nebuli, pe ela, far, are ce fel, lebri, gogo, far, madloba, vesi. Didi madloba, tkoen, didi madloba, juris, un maglesi, șepa seba, urtules, turșim. Amit o operi nat cu amiem, holam holat. Armate pe pski surep. Ana Roza Kaprindashvili. Isef samegriloși unde da gabrunot, cartuli folcloris erterti umșvenieresi nimuși maglonia. Nahot vinși asruleps am simgeras vace. Am simgeras și asruleps, dar șem de gicongursa de iahot, datuna care se lize. Samegrelostan șeheba mkonia, imitrom, romi miqvars, Maria Maragorska, da zalian kargat chvam roms, anu. Zalianuli var ise kargat mgveri, shaunabadaze rastepkan. Shaunabadas tliani gundi aris, anu zalian nicherebi arian. Anu zalian ai seti seriozuli katsebi arian ru. Zogi erti arari seriozuli, zogi erti igibis. Magram vai seriozuli bi arian shauna badas. Tumsa am sigara seriozulo chi asulebs datmonebuli. Akhlati tsarmotebebi bishop samisqan abashanitsi datmonebuli var shen daiker magronia scenaze. Atunci am uitat repetiția, zic, harati ga mahsen. Tau si sicos hlisunarianu, sis hartit. Ești calma hivit bicir, urgurc, harati zahian, zustat este ce mai dume, unda vim hero, au vim hero, ai uproiseti, uproiseti sim hero, unda da, urgurc, harati condaru, maximal urat, ragat snaidat, mims gau se boda da, bele acum o cină turme, se nimic obreviere. Megrul sim hero, aux, საკმაოდ ხარტი და ცოცხალი შესასრულებელი, რომელიც არ ჩამოუვარდება თავისი მეგობრის სიმღერას და მგონია რომ ორივე ერთად შექმნიან იმ და გამოხატავენ იმ ახალგაზრდა თაობას, იმ მეგობრობას, რაც რაინაში ძალიან მნიშვნელოვანია და აჩვენებენ თავის თავს. ხალხური სიმღერა არ გამჭირვებია, მაგრამ სიტყვების სწავლა ცოტა გამჭირდა. Ზუსტად ჩემი შესაფერისია. Robert Sredi, am vezi am mult, o să mă grul și mă. A se rodgas, am vezi ce de bahol, mă simt registrat, îți cmut. Sunt Mă-ți gira, genia, da-ți chiri și tvili. Ila vodeli, da-ți chiri. Na-ni-na,
კერესელი და დიმატი და ვაკოსაძენი და ანსამბლი შევნება და ბრავო დავით. ერთი დათუნა, ორი დათუნა, სამი დათუნა, ოთხი დათუნა, ხუთი, ნუ 50 ქულა უკვე გაქვს. ნახოთ დანარჩენებზე როგორ იზრუნა ჟიურიმ. დათუნა ევგენიძის ქულებით დავიწყოთ. ვოკალი 10 შეძლება 10, ერთი 10 კოლაბორაცია 10. ქიმენ დავით. აღარ ახახ შენ დათუნა, შენ გახდი ძუკუ კერესელია. ესე გამეგრელდეს ადამიანი, ანუ თან პატარა უცებ ტექსტს ვერ ვსაუბრობ, ოდენ აი როგორი მეგრელი იდგა ესე რომ. საიდან ეს ერთკვირაში საოცრებაა რა. საოცარი შესრულება იყო საოცარის თავისუფლება, რაც უხდება ამ სიმღერაში დევს და ყველაფერი იყო იმ ქულების შესადარი, რაც დაგიწერე და ძალიან იჭირი ბიჭი ხარ და არ გაქვს შიში. ეს მომწონს, რისკავს სიმღერის დროს, რაც გამოცდილების მერე მოდის ხოლმე და შენ ეს გიძებს და ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა დათო. ნახოთ დათუნა საყვარელის ქულები. ვოკალი 10 შეძლება 10, ერთი ძმი 10 კოლაბორაცია 10, გისმენ დავით. ძალიან მისიამუნე. ძალიან დაემთხვა სიმღერა და მისი ხასიათი. და ეს ეთყობა გამოიყენა ძალიან კარგად თავის სასარგებლოდ. ძალიან მინდა რომ შემდეგ ნახოთ რას გვიმზადებს. ანუ ვიქნები თუ არა ისე მის ნიჩზე და დამოკიდებული. ნახოთ რას იცავს შემდეგში. ამჯერად ძალიან ვისიამოვნებთ და გილოცავთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა დავით. ნახოთ მაია მიქაპერიძის ქულები. კალიათი შეხვედრა 10 კოლაბორაცია 10 ისმეთაია. სხვაგვარად წარმოუდგენელიც იყო. ძალიან სასიამოვნოა ის, რომ ამ სიმღერის ავტორს ახლოს ვიცნობდი, ბატონ პოლიკარპე ხუბულავას, იგი არაჩვეულებრივი შემსრულებელი და ძალიან ბევრი ჩვენთვის საყვარელი მეგრული სიმღერის ავტორია და ალბათ მისი სული ბედნიერია, რომ ესეთი ახალგაზრდები ასრულებენ დღეს ამ სიმღერებს. გილოცავთ. გილოცავთ, ნამდვილად ზეიმია და სწორი დასაწყისი. თქვენ ჟიურთა შეონება და სადაც. დიდი მადლობა მაია, დიდი მადლობა ჟიურის დათუნა. გემშვიდობებით 120 ქულით. შევხვდებით მე-13 ტურში. დათუნა კერესელიძე. აბსოლუტურად გეთანხმებით მაია, მართაც ზეიმს აწყობენ ჩვენი კონკურსანტები და ამ ზეიმის მე-5 თანამონაწილე უნდა გაგაცნოთ, ის აჭარაში გამოგზაურებს. ვაჩე, ვინ დაასრულებს დღევანდელ საღამოს? დღევანდელ საღამოს დაასრულებს ანასტასია ვასაძე. ანასტასია, რა განწყობით გადიხარ სცენისკენ? მე გავდივარ ძალიან ხალისიანად და ბედნიერად, რადგან მემღერი ვარ ჩემი კუთხის აჭარის სიმღერას, აჭარულ სიმღერას. ესე იგი აჭარიდან ხარ? დიახ. ესე იგი შენ არ ინერვიულებ, რადგან შენში ზის აჭარული სიმღერა? დიახ. და სწავარია შანობა და გიმაგრებ ზის და არაფერი სანერვიულო არ გექნება. ბარამ რას ვეთყოდი შავნაბადაზე? შავნაბადას ბიჭები არიან ძალიან ნიჭიერები და კეთილები. მაშინ გიშვებს სენისკენ და წარმატებები. აბა შენიც. როცა ანასტასია მოვიდა, მე ბათუმიდან ვარ. ბათუმიდან რომ არის, ავწიეთ და მივეცი დაჭარული სიმღერა და ძალიან მარტივად დაძლი. თავიდან გამიჭირდა, მაგრამ მე რა შევეჩვი ხმებს. პირველად ვიმღერე ხმებში და ძალიან ლამაზია, რადგან მრავალფეროვნებით გამოირჩევა ეს ხალხური სიმღერები და ძალიან მომწონს. როგორც კი სიმღერაში შედის, აი უკვე აენთება ეს თავისი აჭარული ხასიათი და ხელით, ფეხით, სახის ყველა მიმიკით მთლიანად გადართული ამ სიმღერაზე. ერთი ცნობილია, თავიდან პირველი მხრივ ისე ვიღებთ, რომ ყველა ბიჭო თავი და
Ასათიანი ორიზე გახნიაშვილი ანსამბლის ხელმძღვანელი და ვანიანო ხაჭიძე, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, ბატონებო. არაჩვეულებრივი დასასრულია დღევანდელი საღამოსი, გილოცავ. ნახოთ ჟიურიმ როგორ შეაფასა ეს გამოსვლა. დავით ევგენიძის ქულები. ვოკალიათი შეცვლება 10 არტისტი, 10 კოლაბორაცია, 10 გისმენთ დავით. აჭარო სიმღერას აკა ეს ხიბლი რაღაცა ეს თამაშის და მომეწონა რომ არ იყო გადამეტებული ცეკვაში არ წავიდა ზუსტად იმდენი ცეკვა რამდენი საჭირო იყო ოდნავ თავშეკავებულიც იყო და სიმღერის დიაპაზონში ჩადო ეს თელი ხიბლი ამ სიმღერის საოცარი შესრულება იყო რა მომეწონა ძალიან და ძალიან დიდი შესაძლებლობა გაქვს ხმის დიაპაზონი ჩანს რომ ძალიან ბევრი შეგიძლია გააკეთო რა რაც მნიშვნელოვანია რაც შემდეგ ტურებში კიდე გამოაჩინე და გამოაჩინე დიდი მადლობა. ნახოთ მაია მიქაბერიძის ქულები. ვოკალიათი შეცვლება 10 არტისტი, 10 კოლაბორაცია, 10 ისეთ მაია. ნამდვილად აჭარის სურნელი დაატრიალა ახლა. და იცით რა იყო ეს გამოვიდა სიფრიფანა გოგო და ისეთი ხალი გადადგა უკვე სიმღერის დროს ისეთი ხმა ამოუშვა რომ რა ვიცი სასწაული ხარ. ნამდვილად ზეიმი აბრა არის ახლა ეს რა ქვია ამას და ნუ დამძრახავ რომ ამდენ ამდულად გეკუთვნით ყველას ეს ამ ზეიმს კიდევ უფრო განსაკუთრებულს ხდის ის ფაქტი რომ თქვენ ხართ ჩვენთან ერთად დიდი მადლობა მაია დიდი მადლობა დავნახოთ დავით საყვარელიძის ქულები ვოკალიათი შეცვლება 10 არტისტი 10 კოლაბორაცია 10 გისმენთ დავით მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ხალხური ტური გვაქვს ამ შემთხვევაში აჭარული სიმღერა მოისმინეთ. მე შევამჩნიე მის ტემპში, მის ხმაში ძალიან დიდი დიაპაზონი და პოტენციალი მის რომ რაღაც კლასიკურ ხარესაც გადაიხაროს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხმა გაქვს, ძალიან დიდარი ტემპრი და თავისუფლად შეგიძლია რომ შენი ცხოვრება მიმართო კლასიკური საოპერო ხელოვნებისკენ ამას გირჩევ როგორც ოპერის მოყვარული. დიდი მადლობა დათო. მადლობა. დიდი მადლობა ჟიურის. 120 ქულა წარმატებებს გისურვებ მესამე ტურში. მხურვალე აპლოდისმენტებით გემჭიდობებით. მაშ ასე უკვე პირველი ხუთეულის თითოეულმა წარმომადგენელმა იმღერა მეორე ტურში. ვნახოთ როგორ გამოიყურება მათი რეიტინგი ამ მოცემულობით.
Tatuna Kereselidze as Osikula, Ana Roza Gapindashvili as Osikula, Anastasia Vasadze as Osikula, Mariam Gomiashvili as 19 kula, Dmitri Okriashvili as 17 kula. Როგორც დაგვირდით, მიხარია რომ ჩემი სიტყვები ხდება, მიხარია რომ ჩვენ თან ხვდებით, ეს არის მართლა ზეიმი, ეს არის ქართული მუსიკის ზეიმი, ეს არის დაუვიწყარი ზეიმი, რომელსაც რანინა უკვე მეხუთე წელია, თავაზობს მაყურებელს, თავაზობს კონკურსანტებს და თავაზობს ჟიურის წევრებს და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა წარმოუდგენელია, ერთადერთი და განუმეორებელი შეუდარებელი შავნაბადას გარეშე კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ბიჭებო, რომ ჩვენთან ერთად ხართ და განსაკუთრებული მადლობა დათო წინსაძეს ყოველი იმ წამისთვის და იმ რჩევისთვის, რომელიც მისგან აქვს უკვე მეხუთე წელია ჩვენ კონკურსანტებს. ხო, მოგზანდით, ერთად დავამშვიდებოთ მაყურებელს. Უღრმესი მადლობა. უდიდესი ბედნიერებაა თქვენი თითოეული გამოჩენა, განსაკუთრებით ამ სცენაზე. Მართლაც დაუვიწყარ დღესასწაულს და დაუვიწყარ მუსიკალურ საჩუქარს უკეთებთ ჩვენს კონკურსანტებს და პირველი არხის მაყურებელს. დიდი მადლობა. ეს მხოლოდ დასაწყისია, ჩვენსაც ერთ კვირაში შევხვდებით და თქვენთან ერთად რანინას მეორე ხუთეული გამოვა სცენაზე. რა თქმა უნდა, ჩვენს მეორე ხუთეულსაც ჟიური აბსოლუტურად იგივე უცვლელი შემადგენლობით შეაფასებს. შესაბამისად მხოლოდ და მხოლოდ ერთ კვირაში გავიგებთ, როგორ გამოიყურება რანინას მე-6 სეზონის მეორე ტურის საერთო შემაჯამებელი რეიტინგი. განსაკუთრებული მადლობა ჟიურის თითოეულ წევრს, განსაკუთრებული მადლობა შავნაბადას, აქვე მინდა რომ განსაკუთრებული მადლობა უთხრა ფაფანაკს, რომელმაც იზრუნა ჩვენი კონკურსანტების გამორჩეულ და არაჩვეულებრივ სამოსზე. დიდი მადლობა თქვენ, რომ ეს დრო ჩვენთან ერთად გაატარეთ. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით შაბათ საღამოს 10 საათზე. ჩვენ ვირჩევთ საქართველოს ხმას 2023 წლის საბავშვო ევროვიზიაზე.